მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი ყოველდღიური ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ გრძნობთ, რომ აზრებით სხვა განხართ. ეს ყველას გამოგვიცდია ჩვენ ასეთი სულიერი მდგომარეობა, როცა ვთქვათ, ვაკეთებთ რაღაცას და ფიქრებით ვართ სხვაგან. მოდით ვნახოთ, ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის დარჩით, მიყურეთ, მომისმინეთ ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ამდენითაც ტარო იღებს კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი. ამიტომ მომისმინეთ და მიყურეთ. შეიძლება ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ, ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რომ რაღაც სიტუაციაში ძალიან წაგადგეთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. სულ იქნება ხუთი შეკითხვა ამ სქემაზე. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა? მეორე შეკითხვა იქნება: თქვენი აზრები, თქვენი პრობლემები, თქვენი საფიქრალი. მესამე: თქვენი მფარველი ძალები, თქვენი მფარველი ანგელოზები. მეოთხე: რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? მეხუთე: ტაროს რჩევა. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა? პირველი ვარიანტი. მეორე: თქვენი აზრები, თქვენი ფიქრები. მესამე: თქვენი მფარველი ანგელოზები, თქვენი მფარველი ენერგიები. მეოთხე: რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? მეხუთე: ტაროს რჩევა. აი ესე გამოიყურება ის სქემა. პირველი: როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა ამჯერად? ტარო ხედავთ ასეთნაირად: არის სურვილი, რომ რაღაცა საქმე დამთავრდეს. გადაწყვეტილება ვერ გადაგიწყვეტიათ თქვენ. რაღაც იცით, დროშია გაწელილი, აი ეს რაღაცა ჩანაფიქრი, რომელიც თქვენ გეგონათ, რომ რაღაცა მოხდებოდა ძალიან მალე, მაგრამ მას წერტილი არ ესმევა წერტილი, არ მთავრდება მოკლედ ეს საქმე. ეს არის უსასრულო, მე მგონი ხედავთ თქვენ, უსასრულო. აქ არის საუბარი, ფინანსური საუბარი, არ არის გამორიცხული, რომ იყოს საუბარი გამგზავრებაზე, შორგზაზე გამგზავრებაზე მატერიალური ინტერესებისთვის. ამისთვის არის თქვენი მონდომება. ეს არის ძირითადად თქვენი საფიქრალი. აი ასე ხედავთ ტარო: თქვენი აზრები, თქვენი პრობლემა, თქვენი საფიქრალი. მეორე: თქვენი აზრები, თქვენი პრობლემა, თქვენი საფიქრალი. თქვენი საფიქრალი არის ჩემოკარგო, რომ დასახულ აი ამ მიზანს მიაღწიოთ. მაგრამ არ იცით როგორ მოიქცეთ, იმიტომ რომ სიტუაციაში მყოფეთ თქვენ, ისეთ სიტუაციაში, რომელიც ხელს გიშლით ყველანაირად. აბა როგორ ხედავს პრობლემას? აი გამგზავრებასთან დაკავშირებით, თქვენ გინდათ გამგზავრება. გამგზავრებასთან დაკავშირებით არის წინააღმდეგობა, აი პირდაპირ წინააღმდეგობა. თქვენი მფარველი ძალები, თქვენი მფარველი ენერგიები. თქვენი მფარველი ენერგიები. აბა რა გითხრათ ჩემოკარგო, ამ მფარველ ენერგიებსაც როიტყვენ ემორჩილებით თქვენ, უკაცრავად, ამ უარყოფით ნეგატიურ ენერგიებს თქვენ ემორჩილებით. აქ არის ემოციური გარღვევა. თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები,
ძალიან არასწორი გზით მიმართავთ თქვენს აზრებს. მოდით ვნახოთ ოშოძენ ტაროს კითხოთ, თქვენი ფარველი ანგელოზები აბა სად არის? თქვენი მარტოობა გამოჩნდა, აქ არის მთავარი არკანი, ეხლა ამ ეტაპზე ძირითადად თქვენ რაც გაწუხებთ, ეს არის თქვენი მარტოობა. იცით, ეს ფიზიკური მარტოობაც არ არის, ეს არის სულიერი მარტოობა და თქვენ ძალიან გიჭირთ რაღაცების გადაწყვეტა თქვენ თვითონ მარტო. მარტო კაცი ჭამაშიც ბრალიაო თუ რაღაცნაირად არის ნათქვამი. მოკლედ მარტოობა ცუდი რამეა. ამიტომ ეცადეთ, რომ აი გამოხვიდეთ აი ამ მარტოობიდან და ამას თქვენზე უკეთესად არავინ არ გააკეთებს. თქვენი მფარველი ენერგიები, როგორი მფარველი ენერგიები გაქვთ? გადასარევი. ძალიან კარგი. ესე იგი, სამყაროდან გამოდის თქვენზე დიდი სიბრძნე, დიდი მადლი. როგორც ინ, ასევე იან ენერგიები. თქვენ გაქვთ ხელშეწყობა როგორც მიწის, ასევე კოსმოსიდან, ორივე მხრიდან ამ ენერგიების. მე მგონი ხედავთ, ხო? აი. თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც რო იტყვიან, აი გემო გაუსინჯა მიწიერი ცხოვრების სიამეებს და არაფერი არ ყრია. საბოლოოდ მიხვედით იმ დასკვნამდე, რომ ეს არის ამავება, ეს არის რაღაც არაფრის მომტანი და თქვენ დღეს რო იტყვიან ხელში არაფერი არ გიჭირავთ. მაგრამ სამაგიეროდ თქვენ გამდიდრებული ხართ სიბრძნით და გიყვართ ყველა, გიყვართ სრულიად სამყარო. და აი იცით რა არის, თქვენი პირადი აი სულიერება არის გამდიდრებული აი ამ რაღაცა გამოცდილებებით. თქვენ გინდათ გამგზავრება, სავარაუდოდ სამუშაოდ გინდათ გამგზავრება, აი ეს ჩანს, აქ ემიგრაციაში წასვლა გინდათ. აბა ვნახოთ თქვენი სურვილის ასრულება რამდენად ჩანს. თქვენი სურვილის ასრულება. დიდი პერსპექტივაა, რომ ასრულდეს თქვენი სურვილი. აბა ვნახოთ. თქვენი მეოთხე შეკითხვა, რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? აბა ვნახოთ, მე რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? რა მოიჩქარეს თქვენ ცხოვრებაში? ეს არის ცოტა არ იყოს სიტუაცია ფინანსური, ან ეს შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც გცინცლავთ ფინანსებს, ან რაღაცას გატყუებთ. ეს არის ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ ძალიან ერთგულად, მაგრამ სინამდვილეში სულაც არ არის ის. ეს არის მამაკაცი. მამაკაცია თქვენ ცხოვრებაში და იცით რა არის, თითქოს აი თქვენგან მიაქვს ენერგია. მე არ ვიცი თქვენ ახლა რა გზნობით ხართ ამ პიროვნების მიმართ. მოდით ვნახოთ, შევეკითხოთ, რა გზნობით ხართ ამ პიროვნების მიმართ. რა გზნობით ხართ ამ პიროვნების მიმართ? ეს პიროვნება, ამ პიროვნებას თვალი უჭირავს ფინანსებზე. ფინანსები აინტერესებს ამ პიროვნებას. აი ფინანსები. ეს არის შეყვარებული თქვენი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც აინტერესებს მხოლოდ ფინანსები. თქვენგან რჩევა ასეთია ტაროსგან. ტაროსგან რჩევა ასეთია, რომ დაასრულოთ აი ასეთი ცხოვრება. მე რა მაქვს შეხედულობაში, ახლა დავკონკრეტდები. თქვენ თვითონ უკვე ხვდებით, რომ რაღაცას არასწორად აკეთებთ, რაღაც არასწორ ნაბიჯებს დგამთ. იცით? თქვენ გრძნობთ ამას. იცით, მშვენივრად კარგად იცით. აბა ვნახოთ, ეს უნდა დაასრულოთ ჯერ ერთი აი ასეთი გზით სვლა. აი პრობლემა მოდის მამაკაციდან თქვენ ცხოვრებაში. უსიამოვნება მოდის მამაკაციდან, სირთულეების, სიტუაციის გართულება. აი თუ ვთქვათ რამე სიკეთე უნდა მოდიოდეს თქვენკენ, ეს ყველაფერი ჩერდება, ვინაიდან ძალიან აი პირდაპირ ენერგოვამპირი მამაკაცი ყავთ თქვენ გვერდით. სანამ ეს მამაკაცი იქნება, აი ეს აბეზარი, მანამდე თქვენ ვერაფერს ვერ ეწევით აი ამ სიკეთეს. არადა სიკეთე მოდის თქვენთან, გესმით?
სიკეთე მოდის, შემოსვლა უნდა, მაგრამ აფერხებს აი ეს ნეგატივი. ძალიან დესტრუქციული აი ეს ძალები. მე მაინტერესებს ახლა მაინც სამკარც ამოვიღებ და აი თქვენს აი გულში ამოვიღებ და თქვენი შველა რაშია. თქვენი შველა რაშია პირველი ვარიანტისთვის. აჰა. თქვენი შველა აი ამაშია ჩემოკარგო. ეს არის მართლაც საკმაოდ დესტრუქციული ძალა. კონფლიქტი, რომელიც დროა რომ დასრულდეს და თქვენ უნდა გამოიჩინოთ დიპლომატია და ეს თქვენ შეგიძლიათ რომ დაჯდეთ, დაილაპარაკოთ ადამიანურად და გაუშვათ ყველა, განსაკუთრებით აი ეს პიროვნება და აი ეს ალბათ ერთი და იგივეა, ამას რომელსაც თვალი უჭირავს თქვენს ფინანსებზე და ესეც კიდევ რომელიც თითქოს იცით როგორ დაიმკვიდრა თქვენს ხორობაში ადგილი, რომ აი თითქოს სხვა არავინ არ არის მის გარდა და ეს უნდა იყოს. ამიტომ თქვენ აუცილებლად უნდა გაუშვათ ეს თავის გზაზე და შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში ბედნიერება. ეს საკმაოდ დესტრუქციული ძალაა თქვენთვის, საკმაოდ. და ეს გაითვალისწინეთ, ეს იქნება რჩევა ტაროდან თქვენთვის. ასეთი იყო პირველი ვარიანტი. რა შეეხება მეორე ვარიანტს? საუბრობ მოკლედ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. მეორე ვარიანტისთვის. ესე იგი, როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ აზრებით სხვაგან. ნახოთ აბა. სათხართ აზრებით. და ფიზიკურად რომ აქ ხართ, როგორ გრძნობთ თავს? აი აქ. სათხარ, სადაც ხართ. მე მგონი ხვდებით, რა ზედაც ვსაუბრობ. ეს საუბარი მაქვს მე საფიქრალზე, როცა ადამიანს აქვს საფიქრალი და აი ამ ფიქრებს მიყავთ ეს ადამიანი, აი იქ იმ დესტრუქციულ ძალებში გესმით. ფაქტიურად თქვენ დამორჩილებული ყავხართ დესტრუქციულ ძალებს და თქვენი ფიქრები არის მიტაცებული მის მიერ, რაც არ უნდა იყოს. თქვენ ხო ფიქრობთ იმ სიტუაციაზე, მასზე? ხო ფიქრობთ. ეს ნიშნავს, რომ თქვენ ხართ იმ წუთში დამორჩილებული იმ დესტრუქციული ენერგიების მიერ. თქვენგან მიაქვს ენერგია. მოკლედ, აი ასე, რო ვთქვათ, გავმარტოთ. თქვენგან მიაქვს ვიღაცას, ან რაღაცა სიტუაცია იკვებება თქვენგან თქვენი ენერგიით. და ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. პირველი. როგორ ხედავთ ტარო თქვენ? მეორე, თქვენი აზრები, თქვენი პრობლემა, თქვენი საფიქრალი. მესამე, მფარველი ძალები, მფარველი ენერგიები. მეოთხე, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? და მეხუთე, ტაროს რჩევა. პირველი, როგორ ხედავთ ტარო ეხლა თქვენ? როგორ ხედავთ? ეხლა ხედავთ თქვენ დალოცვილად. თითქოს რაღაც მიმართულებით კმაყოფილი. აბა ნახოთ, შეგხედავთ ერთი. რა ხდება? ხო, რაღაც ამოუცნობია თქვენთვის, ჯერ არიცით. ჩაგეტილი ინფორმაცია. რაღაცა ჯერ არიცით, როგორ მოიქცეთ რაღაცა საკითხში, ეს თქვენია თუ არა, თქვენ უნდა იყოთ ამ სიტუაციაში თუ უნდა გახვიდეთ, რაღაც ჯერ გარკვეული არ ახართ ამაში. მეორე, თქვენი აზრები, თქვენი პრობლემა, თქვენი საფიქრალი, თქვენი აზრები, თქვენი ძალისხმევა ჩანს აქ, რაღაცასთან დაკავშირებით, რაღაცას ცდილობთ, რომ ისე წაიყვანოთ ეს საქმე, როგორც თქვენ გინდათ. თქვენ გამოგდით კიდევაც ეს, მაგრამ რამდენად საჭიროა ეს თქვენთვის, აი ეს კიდე კითხვის ნიშნებია.
Ну, в общем, тоже бизнес михцева чанс. Цельши гадует амде индомептром из мухтес, из амбави. Ай, вот он тавзевит цала агаргагут. Нахотаба, рамденет сачируа из тквентвис. Раз могитант. Ай. Раз могитант, это деструкция улицала. Энергия, ай, тквен амис гулиствис. Модихат активо баши, да винарисес, рарисес, эсарис ткуэнэ пирады, романти ули интереси, чапикребул пировне бастан. Пировне ба ромэль цари, пирта пир минчуноб деструкци ули цала, ткуэн твист, ткуэн тар мимарте баши. Ай эс пировне ба, ай эс ситуация, ткуэн могитант, энергиебис рхвэваст, ткуэн гахтэбит миси, мазце дамук и дебули. Рагаца периоди ткуэни пикрепт холод массе. Ай сорет, дгэс амазев сауброб, роца физикурат ак харт, маграм схваган харт азребит, хо? Ай ткуэн азребит харт мастан. Ис игэбс ткуэнс энергиебс. Икуэбэба ткуэни энергиебит. Эс арис деструкциули цала. Ис аргоэбс ткуэнс энергиебс. Огурс паразити. Ис игэнэбс ткуэнс энергиебс. Месаме. Ткуэни парвели ангелозеби, ткуэни парвели цалеби. Ткуэни парвели цалеби. Мартохарт, чему карго, финансептан эртат, агат чанс финансурат злири калбатон. Эхла вигацазе асе резонирдеба, вигацазе ара. Ак калбатон чанс финансурат злири, маграм марто. Пирати цхореба мас аргаачния. Сеги, ткуэни парвели цалеби, бам нахот. Ткуэним парвели цалеби. Ткуэним парвели цалеби, аба рогор гитхрат ме. Ткуэним интуиция, ткуэни квецнобери, ари табинзуребули цалиян, ай гадач эдили, рагац исети уар опити, ткуэнтвис сазияно пикребит, сазияно азребит. Парвели ангелозебит, парвели цалебит, упроч арбобс ткуэнген деструкциули энергиеби, да амазе унда дапикрдет, ауцилеблат, эс унда муахтино ткуэнам энергиебис трансформация ту, гадамушавеба, ан рогорицит, ан игнори унда гаукетот, ром моишоро, чамокшордет, эс так асе гантависуптет. Моглет карги ар арис эс. Меотхе, ра моичкарис ткуэн цховребаши. Ткуэн цховребаши. Рагаца диди мундомебит, ай разац акетеп так. Диди мундомебит моичкарис ами шедеги. Дэ ра арис эс шедеги? Ой. Эс шедеги арис эс. Шедеги икнеба чему карго эс. Ткуэни мундомебит. Ай ройтгуэн гадам тагума тхара тхарау да гада гамо тхарау. Рагац ай сети рагаца чансак. Ткуэни диди мундомебит, хо? Джерхом чански деватсак деструкциули дзала. Ромэлзе да схарт таму гидебули. Да ай эс диди мундомеба могитант ай амас. Сасу царгуэтилебас. Да ройтгуэн квири ламде да киви ламде мисул ситуациас. Ну эхла зустат ай амас арнишнавс эс маграм. Ошон тухаши сапикралши чагагдеп ткуэни ситуация. Андрос акарис кидев сапириспиро. Сапириспиро. Роцарт ткуэн шегидзлиатром эс гамоигэнот эс ситуация. Эс мит гамоигэнот. Айс деструкциули цала магайта ткуэн шегидзлиатром. Ткуэн сакетилдгэот муабрунот. Ткуэн сакетилдгэот гамоигэнот. Да ткуэн арэм сахурот. Эс мит ткуэн ар гамоагэнебинот ткуэни энергия. Мигэт маграм гаушвит. Эс мит мас эгонос ром дагимурчилат, маграм ткуэн ацнобиерэбт амас кэлэпэрц. Роца ткуэн амас гаацнобиерэбт, хо, исугэ морча, исугэ дамарцхэбулия да гава ткуэнган. Да агрэтвэ амасац айцтэнт тавидан, ай ам сасоц аргуэтилэбас. Эс модис акэдан, да амитом аргирчэвт. Меотхэ шэгитхуэр айго, ра моичкарис ткуэн схоробаши. Моичкарис нервиулоба, депрессия сасоц аргуэтилэба. Абав нахот рогор гава эс ткуэни цховребидан. Гава, рогорт шемова, исеве гадис. Эхла мема интересепс эртиц амит. Ай эс, тарос рчева ра арис. Тарос рчева арис да пикрдет.
უნდა დაფიქრდეთ თქვენ ცხოვრებაზე, თქვენზე უკეთესად ვერავინ ვერ აწონ დაწონის თქვენ ცხოვრებას და თქვენს ბედს და არავინ არის ისკეთეთ თქვენზე უკეთესად, როგორ უნდა უშველოთ თქვენს ცხოვრებას. არავინ არის ის თქვენზე უკეთესად. დაფიქრდით, აწონ დაწონეთ, გადააფასეთ თქვენი ცხოვრება და აბა გამოსავლის პერსპექტივები, აბა ნახოთ. აი, ისევ ფიქრი. ისევ ფიქრი, ამოვიდა ფიქრი და ფიქრი. არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. თქვენ დალოცვილი ხართ, დალოცვილი ადამიანი ხართ. თავიდანვე ამოვიდა ეს, თქვენ ხართ დალოცვილი ადამიანი. ამიტომ დალოცვილი რო ხართ, ხო, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენთან არის ძალიან კარგი ენერგიები. აი ნახეთ, თქვენი კმაყოფილება ამ ყველაფრიდან გამოდიხართ, შემოკარგო და აბა ნახოთ, ახლა ძირითადი სამი არგანი ამოვიღოთ. ამოვიღოთ ძირითადი სამი არგანი. როგორ ხედავთ, აი ამ ყველაფრიდან გამარჯვებულს, გამოსულს, როგორ ხედავთ, აბა ნახოთ, სამი არგანი. ეს მაინც გამოვიდა, მაგრამ რაც მთავარია, თქვენ ხართ გაძლიერებული. გაძლიერებული. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის გამკაცრებული სიტუაცია, თქვენ სუფთასულის ადამიანი მაინც უფრო მაღალ დონეზე, სიხშირეებით, ვიბრაციებით, ენერგოინფორმაციულ დონეზე, მაღალ სიხშირეებზე გიხართ თქვენ როგორც სულიერებით, მენტალურად. სამყაროს თქვენ უყარხართ, გესმით? და თქვენ გადალახავთ აი ამ სიტუაციას, ამ ყველაფერს გადალახავთ. და ნახოთ კიდევ, მე მაინტერესებს ოშო ცენტაროს პასუხი თქვენი, აი ამის ენერგიები მაინტერესებს, ფსიქოემოციური მდგომარეობა და მენტალური მდგომარეობა. აი რამხელა ენერგიები აქვს აი ამ სუფთასულის ადამიანს და თქვენ ნახეთ, თქვენ გელოდებათ მშვიდი ცხოვრება. როცა პატარ-პატარა ნაბიჯებით, აუჩქარებლად თქვენ მიაღწევთ სიმშვიდეს, აი სიმშვიდეს, ჰარმონიას. და ეს იქნება თქვენი ცხოვრება. და მერე გაიხსენებთ, რომ აი ასე მოხდა, ასე მოხდა, ასე მოხდა. და აი ამ ყველაფერს რომ გაიხსენებთ და მერე დამშვიდდებით. რა კარგია, ხო? აი ესეთი იყო ეს ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ აზრებით სხვაგან. მიხვდებით ალბათ თქვენ რაზედაც ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა მიხვდებით, ვისაც გამოუცდია სიტუაცია, როცა არიან იქ, მაგრამ აზრებით სხვაგან არიან, ხო? ყველას გამოგვიცდია ეს. და უნდა ვაკონტროლოთ ეს ჩვენი აზრები. უნდა ვაკონტროლოთ, საით მიდის ჩვენი აზრები, რა ენერგიებისკენ, ვისკენ, რა სიტუაციისკენ, რა სიტუაციას ხმარდება ჩვენი აზრები, ჩვენი ფიქრები და როიტყვენ რა გვლის. იცით რა, აზრებმა და ფიქრებმა იცის დაღლა. შეიძლება ისე გამოგფიტოთ, რომ აი არ ვიცი, პირდაპირ იფიქრებთ მე როგორ დავიღალი აი ამ ფიქრებით, ამ აზრებით. დიახაც, აზრებს მიაქვთ ჩვენი ენერგია. რაზედაც ფიქრობთ, ვიზედაც ფიქრობთ, აი იქით მიდის ჩვენი ენერგია. ასე რომ მიხვდეთ ჩვენ ერთხელ გამოფიტულად გრძნობთ თავს, არ გაგიკვირდეთ, ეს არის თქვენი დამსახურება. თქვენ უბრალოდ ვერ აკონტროლებთ თქვენი ფიქრები და თქვენი აზრები. ასე რომ შემოკარგებო, ჩვენ ამ თემას ისევ შევეხებით. და როგორც ატყობთ, ყველა გაშლის დროს მე ბევრს ვსაუბრობ ენერგიებზე. ეს არის ჩემი საყვარელი თემა. ეს არის იდუმალის საკითხი, ეს არის სამყაროში არსებული ეს ენერგიების თემა, ეს ასტრალური სხეულები, მენტალური სფეროები, ბიოველი, ეს აურა, ეს ყველაფერი არის ჩემი საყვარელი თემა. და მე ხშირად ვსაუბრობ აი ამ საკითხზე. და ესე იგი, ამ ჩვენი გაშლიდან რა დასკვნა გამოგვაქვს, რომ ჩვენი ფიქრები ვაკონტროლოთ, რომ არავის არ მივცეთ საშუალება ჩვენი ენერგიები, აი ამ ფიქრების საშუალებით, წაგვართვან, წაგვძღლის ზონ,
ასეთი ადამიანები, ასეთი სიტუაციები არიან დესტრუქციული ძალები, დესტრუქციული, რომლებიც ცდილობენ ჩვენს რღვევას, ჩვენს კვდომას, ჩვენს განადგურებას, ხომ გესმით? ასე რომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები, შემოკარგებო, ეს როგორც კეთილი რჩევა, აი ესე მიიღეთ. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ, როცა ფიზიკურად აქ ხართ, მაგრამ აზრებით სხვაგან ხართ. გაიშალა თქვენთვის ორი ტარო, ოშოძენ ტარო და ტარო რაიტერი. მინდა მადლობა გითხრათ, მოგახსენოთ მადლობა იმისათვის, რომ მისმენდით, მიყურებდით, რომ იყავით ჩემთან ერთად. ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი ეხლა და ვისაც გაქვთ გამოწერილი, მადლობა მათაც. მინდა გისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა ყველას. აგრეთვე ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, რომელ აპლიკაციაშიც გნებავთ. დავჟდეთ, გავისაუბროთ, გავშალოთ ტარო თქვენს შეკითხვების საფუძველზე. მიიღეთ ინდივიდუალურად ეს ინფორმაცია. შეიტყვეთ მეტი. ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებული, ხო ესეა? და ამიტომ, ესე იგი, ტარო ჩვენ ასე გვეხმარება ამ თავისი რაღაც ინფორმაციებით, გვაფრთხილებს და ჩვენც ვართ გაფრთხილებული და გაძლიერებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.